Chemi compagnia da parav storbedos perburtele bisada personali sahel paso davalianne bas million shudasieta slariani investitia ukwe ganwa khortsielet kargiarom didi traditsie bis mkone gundis katarchena shevzelit. Ez ganxateba italielma investorma 7 februars Kutaisi vizitis drus gaaketa. Mas shemdeg rats torpedos patronaji Fabio Maninim itvirta samtveze meti gavida. Opozitsiis tsarmomadgneli ambobs rom gunds kvlav finansuri krizisi aks, radgan nakisri valdebulebebi amdromde ar shesrulda. Miuxedavad imisa rom khelisuflebam yanvarshi zarzeimit gamogvitsxada chven rom Kutaisis torpedos investori monakhulia ro es davalianeba 3 million laramde romelis arsebobda investori gadaiqtis. Ukwe khuti tveis tavze Kutaisis torpedo kvav meris sakutrebashi chcheba kvav dauparavia gundis valeb davalianeba kvav are finansuri krizisi da chemi informatsiit soret imis gamoro sakhelmtsipo marshi asula mistvis nakisri valdebulebebi ard da mas konda valdebuleba ro 1.200.000 laris soret sakhelmtsipos una gadaekhada im davalianebisa ar gadaekhada ამის გამო შეფერხდა ინვესტორისათვის ტორპედოს გადაცემა. მოვითხოვთ, რაც შეიძლება სწრაფად ფეხბურთის ფედერაციამ და სახელმწიფომ გაისტუმროს თავისი შეასრულოს თავისი ვალდებულება, რათა არ შეფერხდეს და დროულად გადაეცეს ინვესტორს Kutaisis Torpedo. Kutaisis Torpedos აღმასრულებელი დირექტორი განმარტავს, რომ იტალიელ ინვესტორსა და Kutaisis Torpedos შორის ხელშეკრულება კორონა პანდემიის გამო ვერ გაფორმდა, თუმცა მას შემდეგ რაც მანენიმ გუნდის პარტნიორობა დაიწყო, 1.200.000-ზე მეტი გადმოიცხა. თებერვლის ხელფასი დარიგებულია, მარტის ხელფასი დარიგებულია და აპრილის ხელფასს ვარიგებთ, ალბათ დღეს უნდა ჩამოირიცხოს კარგეული თანხა და აპრილის, თუმცა რა თქმა უნდა, რომ იცოდეთ ეს როგორ ხდება თემსოფლიოში. Და ყველა გუნდში თებერვლის მთლიანი ხელფასი დარიგდა, მარტიდან სანამ დაიწყება ვარჯიშები 50% ურიგდება ყველას ხელფასი. ასე რომ აპრილის ხელფასით დარიგდება ახლა, მე ვიცი რომ მას უნდა გადაეხადა 1.700.000, 1.700.000-დან 700.000 გადაიხადა ის ძველი დავალიანება, თუმცა გადაცემული არ არის, მაგრამ მაინც და მაგის გარდა მიმდინარე ეს ხელფასების ყველაფერი ფორმა, ჩვენ ხო ორი თამაში ჩავატარეთ ფეხბურთელების მოყვანა ყველაფერი, ეს კიდე მაგის გარდა 500.000 ზევითაა კიდე გადმურიცხული იმ 700 ზევი. საფეხბურთო კლუბ ტორპედოს ადმინისტრაციასა და ფეხბურთელებს კორონა პანდემიის გამო ხელფასი გაუნახევრდა. განახევრებულად ვიღებთ 50%, როგორც სხვა კლუბები არის იღებს, ისე ვიღებთ ჩვენც და რავი ვიანდება, მაგრამ ესე თუ ასე ვიღებთ რა და მას შემდეგ რაც იტალიელი ხო რა კი არა მას შემდეგ არა რაც ეს ვირუსთან დაკავშირებით თორე ისე ჩვეულებრივად სრულად ვიღებდით დაფინანსებას. ეხა რაღაც საკითხები მიდის გადაფორმებასთან დაკავშირებით და ეს საკითხი რომ მოგვარდება მე უკვე სრულად იქნება იტალიელის ხელმძღვანელობით ასე რომ ვთქვათ კლუბი. ვიდრე კორონავირუსის გამო დაწესებული შეზღუდვები არ მოიხსნება და ტორპედოს პოტენციური ინვესტორი ფაბიო მანინი საქართველოში არ ჩამოვა, Kutaisis Torpedo კვლავ მერიის მფლობელობაში დარჩება.